ჩემი აზრით ჰომოფობიის გამომწვევი მიზეზები არის საკმაოდ კომპლექსური საქართველოში. თუმცა გამოყოფდი ორ ძირითად ნაწილს, ეს არის განათლების დაბალი დონე და ხარისხი და ზოგადი სოციალური მდგომარეობა ქვეყანაში. პირველი განათლების დონე იმდენად კრიტიკულია დღეს საქართველოში, რომ გავლენას ახდენს არა მხოლოდ ლგბტ თემის უფლებებზე, არამედ ზოგადად ბევრ სხვა პრობლემებზე, რომელიც დღეს დგას საქართველოში. და მეორე, როცა პროფესიულად რეალიზებული არ არიან საქართველოს მოქალაქეები, ეს ბუნებრივად იწვევს იმ სიბრაზეს და სიძულვის აკუმულირება ხდება შემდეგ საზოგადოებაში. და ამ შემთხვევაში ლგბტ თემი სამწუხაროდ აღმოჩნდა ის განტევების ვაცი, რომლისკენაც ძირითადად ეს სიძულვილი მიემართება, როგორც საზოგადოების და ასევე იმ აქტორების მხრიდან, რომლებიც სამწუხაროდ ამ სიძულვილის მიმართვას ახდენენ ლგბტ მოსახლეობის მიმართ. ბევრი მითები და სტერეოტიპები არსებობს, რომლის შესახებ ან ბევრი მცდარი ინფორმაცია აქვს დღეს საქართველოს მოქალაქეებს კონკრეტულად ლგბტ თემის მიმართ. და ამ ყველაფერზე უბრალოდ საჭიროა, რომ გარკვეული ტიპის ინფორმაცია იქნეს მიწოდებული და ამაში ჩვენ გვჭირდება ხელშეწყობა, როგორც განათლების სისტემის, ასევე ხელისუფლების მხრიდან, რომ ის მცდარი წარმოდგენები, რაც არის დღეს ლგბტ თემის მიმართ, როგორღაც გადაითარგმნოს, ასე ვთქვათ, ცოტა უფრო მიმღები და ტოლერანტული დამოკიდებულებისკენ. იმ შემთხვევაში თუ საკანონმდებლო ორგანო ხმას მისცემს კონსტიტუციის პროექტის არსებულ ვარიანტს, ჩვენ აღმოჩნდებით რეალობაში, როცა ლგბტ ადამიანები ცალსახად კანონმდებლობის საფუძველზე იქნებიან დისკრიმინირებული საქართველოში. საუბრობ ძირითადად იმ საბაზისო უფლებებზე, რომელზეც რაც ახლავს ძირითადად ქორწინებას, შეიძლება იყოს თქვა პარტნიორის მონახულება საავადმყოფოში, შეიძლება იყოს ციხეში მონახულება, ის უფლებები, რომელიც ან მემკვიდრეობის უფლება, რომელიც თითქოს უმნიშვნელოა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ქმნის სწორედ ქორწინების ინსტიტუტს. და ეს ყველაფერი გარკვეული ფორმით უნდა იქნეს მიწოდებული ასევე ლგბტ თემისთვისაც. ამისთვის სამოქალაქო პარტნიორობა რჩება ერთ-ერთ ვარიანტად, რომელიც არ იქნება ქორწინება, მაგრამ ეს იქნება აი საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც ამ უფლებებზე წვდომას მოგცემს. და ეს არის შანსი რეალურად ხელისუფლებისთვის, რომ მათ გარკვეული ნაბიჯი გადადგან უფლებრივი თანასწორობისკენ ამ ქვეყანაში. სხვა შემთხვევაში ხელისუფლება და საკანონმდებლო ორგანო იქნება პირდაპირი მონაწილე იმ ჩაგვრის და დისკრიმინაციის, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად განვიცდით საქართველოში.